რამდენიმე ორგანიზაცია ცდილობდა და თავის დროზე მიმართა როგორც საქართველოს მთავრობას, პრემიერ-მინისტრს, ასევე პარლამენტს და შინაგან საქმეთა სამინისტროს კონკრეტული რეკომენდაციებით, რომელთაც უნდა მომხდარიყო აი ამ არსებული კანონების აღსრულება მაქსიმალურად ჰუმანურ და ეფექტურობის ფარგლებში. ამას ხელს აწერდა სხვათა შორის 100-მდე თუ არ ვწდები და თუ უფრო მეტი არა, კერძო ორგანიზაცია, რომლებიც მართლა სოფლის მეურნეობის დარგში არსებული კერძო ორგანიზაციები მართლა არიან შეწუხებული აი ამ დიდი პრობლემებით, იმიტომ რომ მუდმივად იწვევა მათი სასოფლო-სამეურნეო სავარგულები, მრავალწლიანი ნარგავები, ვენახები და ზოგიერთ შემთხვევაში კიდევ უფრო მნიშვნელოვანი აქტივები, რომელსაც ისინი ფლობენ, ხო? და სამწუხაროდ რეაგირება არ იყო და არ არის. ასე რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს ხელში სრული ბერკეტი, არაფრის. უბრალოდ არ არის ნება. უბრალოდ არ არის ნება, რომ ერთ-ერთი დღეს მან გადაწყვიტოს და ეს აღასრულოს. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს ნება წელსაც არ იქნება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ესეთი არაპოპულარული ნაბიჯების გადადგმას ერიდებიან. ისევ თუნდაც აი საარჩევნო პერიოდში მთელი საქართველოს იწვის და აი თითოეული ადამიანი, რომელიც ზოგიერთი არაფერს არ აშავებს და პირიქით შრომაშია პატრიოტი წესიერი ხალხი, ნამდვილად არიან დამნაშავეები, რა ვიცი. ბუნების წინაშე, ღმერთის წინაშე, საკუთარი თავის წინაშე. რატო ვამბობ ბუნების წინაშე და ღმერთის წინაშე? იმიტომ რომ მართლა ისინი ყველაზე სასტიკი სიკვდილით კლავენ უდანაშაულო ცოცხალ ორგანიზმებს. ცოცხლად წვავენ უდანაშაულო ცოცხალ ორგანიზმებს. ჩიტებს, ბარტყებს, ცხოველებს, ფრინველებს, მწერებს ცოცხლად წვავენ და